ბათუმში მრავალბინიანი კორპუსების ეზოების კეთილმოწყობა მიმდინარეობს. კერძოდ, ქალაქის მასშტაბით 9 უბანში კომუნალური სისტემების შეცვლაა დაგეგმილი. აბოცერიძის ქუჩაზე სამუშაოების მიმდინარეობას ადგილზე ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი გაეცნო. Процеси 21 სექტემბერს უნდა დასრულდეს. Პროექტის საერთო ღირებულება 296.53 ლარია. Აქ ძირითადად არის პრობლემები, რომელიც არაერთხელ ასე ვთქვათ, აწუხებდა მერიას, მოსახლეობა, წყალსადენთან ერთად შესწავლი იქნა აღნიშნული პრობლემები, თუ რომელიც ისეთი პრობლემებია, რომელიც ადგილზე შეიძლება გადაჭრა ბათუმის წყალი აწესრიგებს, რომელიც არა ბათუმის მერია ყიდულობს პროექტს და 100% დაფინანსება ხდება ბათუმის მუნიციპალიტეტიდან და სრულდება ის სამუშაოები, რაც ფაქტიურად ყველა გარე კანალიზაციის მილები ძირითადად არის პრობლემები და იცვლება თავიდან ბოლომდე თავისი ჭებით ახალი მილები.